მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ტარო რაიდერ-ვეითის, აი ეს წრიული ტარო და როგორც დამხმარე, ასისტენტი ასე ვთქვათ, აი ესეც დაემატება. Რაღაც რაღაცების უფრო ჩაღრმავებაში, ხო? Რაღაც საკითხების ჩაღრმავებისთვის გამოგვაქვს აი ეს მისი მსგავსი. Მისი მსგავსი ტარო. Აი ესეთი ტარო. Ეს იქნება ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში თქვენი ჩართულობით. Თქვენ უნდა მიიღოთ მონაწილეობა. Თქვენ უკვე გაქვთ ეს გამოცდილება ჩემთან ერთად ტაროს არხიდან თუ როგორ ხდება ყურადღების კონცენტრირება რომელიმე არკანზე და თქვენი სურვილის ჩათქმა, ასე ვთქვათ, ამა თუ იმ არკანში. Და დღესაც იგივე პრინციპით განხორციელდება თქვენს წინაშე ტაროს არხზე აი ესეთი ტრანსცენდენტული თამაში თქვენი ჩართულობით. Მე აი ამ დასტით განვალაგებ. Rva arcans, factura deschimbă rva variantat, rva variantit, armoid ginet, rva variantat, ikneba, esegi, aron, armoid genelit, quens inaședat, quenuda ceai picrot, ertert arcanze, anșegizliat ramdini meșegit cu ceai picrot, schvada schva arcanze, ondat upra, unda daimah sorot, romel adgilasa, isatu isșegit cu. Ახლა მე განვალაგებ აი ამ ტაროს ამ დასტას დავაწყობ. Ჩვენს თვალწინ აღჩეხავ აი ესეთნაირად. Ვეთ ამოვარდა პირველი არკანი, ამინდა. Აი ესეთნაირად, ესე. Რვა ვარიანტად. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ ჰქონდეთ აი ესეთი წვდომა და ჰქონდეთ კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, ჩემს არხთან. Და არ გამოგჩეთ, თქვენ არ გამოგჩებათ შანსი, რომ მიიღოთ მონაწილეობა აი ასეთ თამაში, ასე ვთქვათ. Ესე იგი, 4 4, 5, 6, 7 და ესეც 8. Აი ესე შემოკარგებო. Აი ესეთი განლაგებით არის, ძალიან ლამაზად გვირილას გავს. Თქვენ უნდა ჩაიფიქროთ აქედან რომელიმე არკანი მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. Da, საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ენერგია. Ეს ხო იცით? Da, ასეთნაირად გამოგზავნეთ ახლა თქვენი ენერგიები აქ რომელიმე არკანის მისამართით, მიმართულებით და დაიმახსოვროთ. Შეგიძლიათ ჩაიფიქროთ რვავე არკანზე, რვა შეკითხვა, ხო, და ცალცალკე. Ცალცალკე ყველა არკანზე იყოს თითო-თითო შეკითხვა, ხო? Შეგიძლიათ ერთი შეკითხვა ჩაიფიქროთ რომელიმე არკანში, შეიძლება 2, 3, 7, 8 და ასე შემდეგ. Აი ხო უკვე კარგად ჩანს და შეგიძლიათ უკვე ჩაიფიქროთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. Მოგცემთ რა თქმა უნდა დროს, მე არ მეჩქარება ასეთ. Მოიფიქრეთ კარგად შეკითხვები, მოიმარჯვეთ ფურცელი პასტა და ჩაინიშნეთ თუ რომელ ადგილზე რომელ შეკითხვას გამოგზავნით, ასე ვთქვათ, რომელ არკანში ჩაუდგავთ ამა თუ იმ შეკითხვას. Ну, ერთ წუთს მოგცემთ, მე მგონი საკმარისი იქნება ეს ერთი წუთი. Დავიწყოთ? Კარგით, დავიწყოთ. დავიწყოთ, მოდით ეს სანთელი აქეთ გადმოვდოთ. Აი ესე ტაროს უხდება სანთელი.
ვინაიდან ცესხლის ალი არის ის ელემენტი, ის ერთ-ერთი ელემენტი, ხუთი ელემენტთაგანია, რომელიც აი ძალიან კარგად ანადგურებს და ასუფთავებს, ანადგურებს უარყოფით ენერგიებს და ასუფთავებს სივრცეს უარყოფითი ენერგიებისაგან. Ასე რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს, ჩაის დალევის დროს, დილით, შუა დღისას, საღამოს, ძილის წინ, შეგიძლიათ ესე სანთელი დაანთოთ და გასუფთავდება ეს თქვენი ბიოველი და სივრცე. Ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ არ მიატოვოთ სანთელი, უყურადღებოთ, რომ ხანძარი არ გაჩნდეს. აი ეს. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ. Მოდით, აი ეს პირველი არგანი, ჩემ ხარეს, რომელიც არის, ასე ამოვატრიალებ. Da, vnachot, aba vințac ceai picre, de la rachte barac. Gamotreva. Titko sa es mogit o depte sa argani gza. Rom sa dragat gaim gza, rotor, nu rahat sa se tavsi ca ept magram. Titko sa ai mogit o depte rom igavit uprometat actiuri, igavit uprometat mozravi, rom concretului situația, mui trost ca vengan actiuro bas. Შეიძლება გზაზეც ასვლა იყოს, შეიძლება რაღაცა სიტუაციაში მოქმედება იყოს თქვენი საჯირო მეტი აქტივობა. Მოკლედ მეტი აქტივობა, აი აქ. Და რაც მოგიტანთ თქვენ წარმატებას. Აი ეს თქვენი აქტიურობა იქნება თქვენი წარმატების გარანტია. Აი ასე ვთქვათ. Ნახეთ, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ. Ვინც რამეს აპირებთ? Ჯანმრთელობა გინდათ, გამოჯანმრთელება, კარიერა, ბიზნესი, პირად საკითხებთან დაკავშირებით, გზაზე წასვლა. აი ეს არკანი არის წარმატების მომტანი. Შემდეგ. Მოდით, საათის ისრის მიმართულებით მივყვები. Აი ეს არკანი. აი ეს. აქაც ჩანს ეს როგორ არის? Aia si, ho, gata, hrili, aketken, este zamit, eseta, ai ese, ho, gata, hrili, eset, gamotsovebi zonaši, anu, risit kmaunde, hlamargans, rom, zedmet, pikreps, moeșvio, geunebat, samharo, samharo, ce engue sau grebat, aros enit, ho, tat, kvenk arnahoptrom, moeșvi, zedmet, pikreps, moeșvi, zedmet, dat, gunulubas, nuharas, este agnațiul în gomareoba și adamiano, gamodia, am bevri, zedmeti picrebidan, rasat areșveleba, ichidan mire, is ralogoț gamut stileba, gesmita, hvelenerii, situația, rați cven, ce shoreba și hteba, ia se ucat negativul situației, bi, cansat celeb sahit, ucat ralat mire caven. Ai ese, დაგიბრუნდით, ai ეს არგანი, გაფრთხილებთ, რომ ამ დათრგუნულობიდან, ამ ზედმეტი ფიქრებიდან, ამ ნეგატიური ფიქრებიდან გამოხვიდეთ. Რასაც არ ეშველება, ის მიატოვეთ და იფიქრეთ შემდეგ ნაბიჯებზე. Ცხოვრება გრძელდება. Ai ese. Შემდეგ, რას გვეუბნება აბა ეს არგანი? Ამოვატრიალოთ ზუსტად ისე, როგორც იყო. Ai ახლა დამჭირდება უკვე ჩვენი პატარა taros, როგორც ასისტენტის, ისე დახმარება. Თუ რისი თქმა უნდა, აი ამ არგანს. Თავს გრძნობთ სიცარიელეში, ხო? Თითქოს დამთავრდა რაღაც და ამ განცდებში ხართ. Შეიძლებოდა აქედან რაღაცა კარგის მიღება, მაგრამ რას ვიზავთ? ყველაფერი ისე ყოველთვის ისე არ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა, ხო ესეა? Ნახოთ ახლა ამის დასრულება, რაღაცა დამთავრდა ახლა. Ამას თქვენ არ უნდა გაყვეთ ახლა, ხო? დამთავრდა, დასრულდა რაღაც, მაგრამ პერსპექტივა ჩანს. ჩანს პერსპექტივა აქ. ნახეთ, პერსპექტივა ჩანს ახალი ურთიერთობის, მშვენიერი კარგი ურთიერთობის, რომანტიკული ურთიერთობის. აბა კიდევ ნახოთ, როგორ ხედავს გადასარევი. Ну, აქ უფრო წინა პლანზე წამოვიდა პირადი ურთიერთობა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ პერსონალურად გავშალოთ ტარო, იმიტომ რომ აქ ესეთნაირად ჩანს პერსპექტივა არის აქ ურთიერთობის აღდგენის, ან რაღაცა მთავრდება, თითქოს სიყვარულისგან დაცარიელება. Თუ კარიერის მიმართულებით ვიმსჯელებთ, მაშინ რაღაც ეხლა გადიხართ ისეთ პერიოდს, როცა თითქოს უპერსპექტივო პერიოდია, მაგრამ თქვენ გაქვთ პოტენციალი და გაქვთ შანსი, რომ ეს ყველაფერი განაახლოთ, რომ ხელახლა დადგეთ ფეხზე, გესმით?
da, ai, ai năhet, hotel monet, ebi, aman arunășe gășinot, ai am situația. Tunța ari sahat, problema, am situații dant cu un gamohalt. Au țilibat gamohalt. Și am dec. Acțiam să zeti situația, cu ertrebis de dopalia. Ertrebis de dopalii, ca uite, tu ești arsul și ho, are văzut arsul și arsul și abam nahot, trebuie să gorcredat, tu ești dară. Să gorcredat. Mistiuri de dopalii, intuițiuri, telepatiuri, șarmiani, lamazi, umhibleli, abam nahot, să gorcredat, dară, tu ești. Rahteba. Visați bauși arhavsta unda sulda golitrom, bauși șeedzinos, da, pierzime basur, satkon de calzev sau prop. Calebistui saris espasuhi, accent da pierzime bam, da perspectiva, rumtkoen gahtebit teda. Nahet hutis parveloba, da hutis șețevin aris didi. Visați aux ais problema, tukat da pierzime bis problema. Când ce anharta gazliere boli, gamarce boli, regurt, cum trebuie să te dopali, ai ise. Și îndec. Ai acceans, al căci din ebebi, rastfel nu dai icodet, magram arizit, când idiți armate bagelo debat. Magram, virați bis dahmare bit, mati dahmare bis gareșe, când vericne bodit, ai am alasase, verdat ge bodit, virați bis dahmarnen, da virați bis ahmare bis. Alobit hartase. Aserom, că romia chce să tragă să-ți armate basho, dacă mergi pe sus, armate bulg zazegada rot, arde gavit cât mai globist, cum ai madamia nebismi mart, vinț, vizet ulili miu, tu ești cu ens gama ce pași. Ce li baiseni ulin ujahis arab, ce li baiseni ulin novici ahome gobrebi, da getil musur ne adamia nebim. Ce de? Accens rvianis gvertrebi. Rvianis kvertkhit tkuenken modis zalian magari tsarmateba. Ai sheileba itkvas rom ai gaigvizot da dakhvdet ai eseti bednieriba. Rasats elodebit ratkma unda, es isi ar khdeba, tsidan ki ar iqreba es tsarmateba. Merti tsamit. Magram tkuenzia bevri rame damokidebuli. Es iseti tsarmateba ar ari rom Gulhel da ikripot da, pehi pehzi gada idot da, tuiton ganvitardes, ara. Ak moitxos, aes armateba moitxos, kvenim khridan aktivurobas, da mokmedebas, ragatsa mozraobas, mokmedebas, gesmit, ai ak salamandrats ki chansnakhe, salamandres magiuri tskhovelia, kho. Mozraobashi unda mokhvitet da zalyan didi perspektiva ro es ganvitardes, ai es betnireba. Shemdeg vnakhot, ra khdeba ak. Ho, ai acțiuni se seti situația rom energo vampiruli, şemut evbis, scuerplizare nadvilat xtebit tkuen. Susti nebiscopa, chance da mugit odept tkuen samqarot aros enit rom ai aseti ragatsebi argindat. Ho, aseti sisusteebi gandgitsdit tsmenashi da imukmedet tkueni chkua gonebit, imukmedet da unda itsodet romelia stori gza, romelia arastori gza, vinaris martali, vinaris mtquani da ase shemdeg. Zalyan advilat ekcevit vigats vigatsebis zegavlenis kvesh. Ak chans energo vampiri pirovneba, romelits etsdeba tkuens motquebas, ase vtkvat, sheileba es pirovnebats ar ari, ubralot situatsiashi sheileba aghmoshtet. Ai es gaptkhilebt es arkani, rom iqavit gonivrulat, iqavit phizlat. Dar rom ar gamokchet ai situația. Și îndec. Ho, eseni. Ei, când vei hilet. Ei, ho, centru și tapu, ce ai să. Accent se seti situația, nahet. Aris kvevit, ai es. Ragața modist kvengen, magram gjerd sota șors aris. Risi imediți contat. Akat amodis, nahet. Risi imediți contat tkven. Didi bedinere bise ragatsa, magram ai akat tsqalkhvesha dinebebi amodis, energo vampiris an aseti situatsia chota ariqos imedebis gatsrueba chans ai am pirovnebistvis, vinc ak ragatsa chaifikret. Bedinerebis imedi kondat, magram qvelaperi ise ar moqta rogorc tken gindodat, tumtsa gamosoreba qovtvis sheileba. Vnakhot gamosorebis perspektiva. Nahot.
გამოსწორების პერსპექტივა არის ჩემო კარგებო, ვისაც პირად ურთიერთობასთან გაქვთ ჩაფიქრებული. Ai ესეთი რაღაცა ჩანს თქვენ შორის, არის რაღაცა ბარიერი, მაგრამ ეს მოწესრიგებადია ეს ბარიერი. Თქვენს ხელში არ არის ეს. Თქვენს ხელშია სიტუაცია და თქვენ მართავთ ხო ამ სიტუაციას. Პიროვნება, რომელიც თქვენს ნაბიჯებს აკვირდება, თქვენს სურვილებს აკვირდება, თქვენზეა დამოკიდებული ეს როგორ განვითარდება. Ეს სავარაუდოდ ჩანს უფრო პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, აი ეს სიტუაცია. Თქვენი დამოკიდებულება. Ვენი დამოკიდებულება და ნახოთ აი ამ ცენტრთან დაკავშირებით მე კიდევ მინდა წრიული ტარო ამოვიღო, თუმცა ცოტა გაურკვევლობა ჩანს აქ. Ვნახოთ, ვისაც უნდა რომ ბედნიერი იყოს, ნახოთ და ეს იყო დარწმუნებული იყავით რომ ეს მოხდებოდა ისე როგორც თქვენ გინდოდათ და გინდათ, დარწმუნებული ხართ ამაში. Ვნახოთ აბა წყალქვეშა დინებები როგორ ხედავს წყალქვეშა დინებებს. Ყველაფერი კოშმარი, აი კოშმარი მიდის როიტყვენ წარსულში. Კოშმარი ტოვებს თქვენ ცხოვრებას. Ანუ რას ვიგამოდი, სანერვიულო გადადის წარსულში და მოდის თქვენკენ. Კარგი ამბები, რა მაგარია, ამას შეხედეთ, ტუზის მონეტები. Დიდი სიკეთე მოდის, არა მარტო პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, არამედ ფინანსური რაღაცა კეთილდღეობაში, რაღაც ახალი გზები იჭრება, ნახეთ. Ახალი გზები წარმატებისკენ, კარიერული წარმატება, კარიერული წინსვლა. Ეს ძალიან კარგი ინფორმაცია, მე მგონი თქვენ ხვდებით რომ ტუზი ტაროში ეს არის უმაღლესი არკანი და თქვენ ხართ აი ამ პერსპექტივის წინაშე გახართ. Ეს მოდის მომავლიდან. Აი ესეთი პასუხი იყო უახლოესი დღეების, უახლოესი პერიოდის ინფორმაცია და პროგნოზი თქვენთვის, ჩემო კარგებო. Ძალიან კარგი ინფორმაცია იყო, ზოგიერთი იყო გამაფრთხილებელი, აი მაგათად ეს და ეს იყო გამაფრთხილებელი და ესეც. Აი სამი არკანი იყო გამაფრთხილებელი, შეგიძლიათ გადაახვიოთ ვიდეო და კიდევ უფრო ყურადღებით გადახედოთ. 1 2 3 4. დანარჩენი 4 იყო ძალიან წარმატებული, ძალიან იმედის მომცემი და ძალიან კარგი. Ai ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტრანსცენდენტული თამაში. Დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ჩემი არქის სტუმრებო, ჩემი არქის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ჩემი არქი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი ტაროს არქის და არ გამოგშეთ აი ესეთი ძალიან კარგი ინფორმაციები, რომელიც როგორც პროგრამა ის იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. Ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არ არის მაგია, ეს არის თქვენი კუთვნილი ვარიანტები, რომელიც ბედის ხაზზე არის და უბრალოდ თქვენ ვერ ამჩნევთ. Მე შემიძლია ახლა აქედან აი ეს რამდენიმე არკანი ამოვიღო თქვენთვის, წარმატების მომტანი არკანები და ის კიდევ დამატებით შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ და დაიმუშავოს აი ამ არკანებმა თქვენთან მიმართებაში. აი ესე გამოიყურება ეს 4 არკანი. დასკრინეთ, შეინახეთ და თქვენს მობილურებში შეინახეთ ისე, რომ არავინ არ ნახოს. Და თქვენ ცნუში ავლებთ თვალს, უბრალოდ იყოს მობილურში თავისთვის. Აი ეს როგორც თილისმა, როგორც პროგრამა, რომელიც რაც უფრო მოყუჩებულია სადღაც კუნძულში, უფრო მუშაობს. ეს გაითვალისწინეთ. Არ იფიქროთ ამაზე, ეს თავის საქმეს გააკეთებს. Დიდი მადლობა კიდევ და კიდევ თქვენს წინაშე, დიდი მადლობელი ვარ, რომ იყურებდით მისმენდით და ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ იქნებით უშუალო შემკითხველი ტაროსთან. Მე ვიქნებით მხოლოდ ტაროს ინფორმაციის მომწოდებელი.
შუამავალი ასე ვთქვათ. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებული ბედნიერების მომტანი მომავალი გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.